მოგესალმებით, ეს არის საზოგადოებრივი პოზიცია. მე კი მისი წამყვანი ნაზი ქობულაძე ვარ. ზაფხულის ტურისტული სეზონი 2017 დაწყებულია. ოფიციალურად დამსვენებლები რეგიონში 9 ივნისს მოიპატიჟეს. ტურისტებს პოზიტიურ შთაბეჭდილებებთან ერთად შენიშვნებიც აქვთ. მათი ძირითადი პრეტენზიები გაუმართავ ინფრასტრუქტურას და მოუწესრიგებელ სანაპირო ზოლს უკავშირდება. როგორ შეხვდა აჭარა საზღვაო სეზონს? იყო თუ არა მზად რეგიონი ტურისტების მისაღებად? რა პრობლემები და გამოწვევები არსებობს? როგორია მომსახურების ხარისხი? რა ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება ტურისტულ ზოლში და უშლის თუ არა ეს ხელს დამსვენებელს. კითხვებზე ჩვენი გადაცემის სტუმრები გვიპასუხებენ. ესენი არიან აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის სერვისების განვითარების განყოფილების უფროსი თამარ კაიკაციშვილი, აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ასმათ დიასამიძე და ტურიზმის ექსპერტი თემურ ზოიძე. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ბატონი თემური გვერდება მაცნეს სტუდიიდან და ვიდრე სტუმრებთან გადავალთ კითხვით, ვნახოთ ამ თემასთან დაკავშირებით მომზადებული სიუჟეტი. ტურისტული სეზონი აჭარაში ოფიციალურად 14 დღის წინ გაიხსნა. სეზონის შეჯამების დრო ცხადია შემოდგომაზე ოქტომბრისთვის მოვა, მანამდე კი იმის გარკვევა შევეცადეთ, როგორ შეხვდა რეგიონის საზღვაო სეზონს. ქობულეთი 23 ივნისი. ქუჩებში ჯერ კიდევ არ იგრძნობა, რომ ქალაქი ტურისტებს მასპინძლობს. აქ ინფრასტრუქტურული სამუშაოები მიმდინარეობს. სანაპიროსთან მისასვლელი გზები ჩაკეტილია. ახლა ამონტაჟებენ მოსაცდელებს და აგებენ ზღვისპირა საფეხმავლო ბილიკებს. კლიმატი ხელს არ შეგვიძლია დავამთავროთ. ადრე როდის? რამდენი დღის სამუშაოა დარჩენილი მაინც? მაი ამინძია დამოკიდებული. და ვადა არ გაქვთ დადგენილი, როდის უნდა ჩააბაროთ? არა. ქალაქში, სადაც ტურისტული სეზონი წესით აქტიურად უნდა მიმდინარეობდეს, ახლა ეწყობა კაფეები და მაღაზიები. ტურისტები გასართობების ნაკლებობას უჩივიან. ხალხი არ არის და არაფერი გასართობი არ არის. ზაფხულის ტურისტული სეზონისთვის ადგილობრივი ხელმძღვანელობის არაორგანიზებულობის და დაგვიანებით დაწყებული ინფრასტრუქტურული სამუშაოების გამო ქობულეთი ვერ მოემზადა. ეს ქობულეთელების მოსაზრებაა. დამსვენებელი არ მოდის ჯერჯერობით კი აკაჩერებული. სეზონი რომ იწყება, მე რა კეთება ჩვენთან ყველაფერი. უთაოდ მოხდა ყველაფერი, დროულად ვერ დაიწყეს. იყო უნდა დაიწყეს სექტემბრისთვის, ოქტომბრისთვის უნდა დაიწყეს. და უნდა მოეთავებიან მაშვი. კაფე არ არის გახსნილი, როცა სხვა წლებთან შედარებით მალე მქონდა გახსნილი. მასპინძლობას გვიწონებენ მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურას. დამსვენებლები დანაგვიანებულ სანაპიროსაც უჩივიან. Пляж хотелось бы, чтобы კმაყოფილი ვარ თქვენი მასპინძლობით. მოსკოვიდან ჩამოვედი, მიუხედავად ჩვენ ქვეყნებს შორის არსებული დაძაბულობისა. თქვენგან სითბო ვიგრძენი. კარგი იქნება სანაპირო გაწმენდილი იყოს, ასე მგონია პლას, მხოლოდ ზღვას უფთავებს. ფასები ნორმალურია, თუმცა არსებობს ტენდენცია, რომ ტურისტების სიმრავლესთან ერთად იმატებს ფასებიც. ვისურვებ ასე არ ხდებოდეს. ამ დრომდე დაუსრულებელი ინფრასტრუქტურული სამუშაოები უამინდობას ბრალდება. ასეთ აქვს ქობულეთის გამგეობაში იმართლებენ. აქ ამბობენ, რომ 30 ივნისამდე სამუშაოების დასრულებას მოასწრებენ. სწორედ ამ დღეს გეგმავენ ქობულეთში სეზონის გახსნას, თუმცა აჭარაში ოფიციალურად საზღვაო სეზონი გრანდიოზულად 9 ივნისს გაიხსნა. ხორციელებული ღონისძიებები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ პლაჟები უკვე სამზადისში არის, რომ ტურისტები მიიღოს. ასევე მიმდინარეობს უკვე მთლიანად დასუფთავებითი სამუშაოები მიმდინარეობს პლაჟზე და უკვე ნაგავისაგან და ზედმეტი იმისაგან იწმინდება. გონიო, დამსვენებლებთან ერთად მზეს ძროხები ეფიცხებიან. ასეთი სურათი აქ უკვე წლებია არ უკვირთ. ნებაზე მიშვებული საქონელი პრობლემებს იმ ოჯახებსაც უქმნის, რომლებიც ზღვასთან ახლოს ცხოვრობენ და მათი ძირითადი შემოსავალი ტურიზმია. საოჯახო სასტუმროების მფლობელები ამბობენ, რომ ანტისანიტარიის გამო დამსვენებლებს ხშირად კარგავენ. ტურისტულ ზოლში არ არის გარეგანათება, საშხაპები, საპირფარეშოები, ძელსგამები. აქაურობა საზოგადოებრივი ტუალეტები აკლია. ვფიქრობ, რომ იქ, სადაც კაფეა და რესტორანი აუცილებლად უნდა იყოს. დისკომფორტს ქმნის ასევე დაბინძურებული გარემო და საფეხმავლო ბილიკი. ასევე კარგი იქნება იყოს სკამები, რადგანაც ბავშვებთან ერთად დაჯდომა შევძლოთ. საჭიროა მეტი სანაგვეურნაც. ურნები არ ყოფნის, ურნები არ არის და ამიტომ ჯობია და განათება ვიდე რა. ვაწუხებს თავისთავად, რო იყოს უკეთესია, ხალხი ჩამოდის და აბინძურებს აგერ მინდორს. ტურისტებს ელიან ჩაქვშიც, აქაც პრობლემებია. საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურებული სანაპირო ზოლი აქ მატარებლიდანაც კარგად ჩანს. ტურისტულ ზოლში წლები არ უცდიათ იმ ქუჩის რეაბილიტაცია, რომელიც სანაპიროს მიუყვება. შემოგვიერთდით დასვის კითხვა ან დააფიქსირეთ თქვენი პოზიცია პირდაპირ ეთერში. დაგვირეკეთ 27 ან მოგწერეთ Facebook გვერდზე საზოგადოებრივი პოზიცია და პირველი შეკითხვით ბატონ თემურთან გადავალ. ბატონ თემურ, უკვე 2 კვირაა დაიწყო სეზონი. თქვენი შეფასებით იყო თუ არა რეგიონი მზად სტუმრების მისაღებად?
მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს აღმშვიდობისა, მადლობა მოწვევისათვის. მადლობა მონაწილეობისთვის. მინდა გითხრათ, რომ საერთოდ როცა ვლაპარაკობთ ტურისტული სეზონის მზადებასთან დაკავშირებით, ცალსახად არ შეიძლება განვიხილოთ ერთი რომელიმე კომპონენტის მომსახურება. ამ შემთხვევაში აუცილებელია განვიხილოთ ტურისტული პროდუქტის ის შემადგენელი ნაწილები, როგორიც არის კვება, ტრანსპორტი, განთავსების ობიექტი, საექსკურსიო მომსახურები, ატრაქციებით მომსახურებები და ასე შემდეგ. თუ ზოგადად ვისაუბრებთ იმასთან დაკავშირებით სახელმწიფო ორგანიზაციებმა რა გააკეთეს ამ კუთხით, ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფო პოლიტიკას აჭარის ავტონომიური რესპუბლიკაში ახორციელებს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტი. მინდა გითხრათ, რომ არის სუსტი მხარეები და არის ძლიერი მხარეები. ამ შემთხვევაში მე გამოვყოფდი ძლიერ მხარეებს აღნიშნული სამსახურის იმასთან დაკავშირებით, რომ არასდროს არ ყოფილა, რომ ისეთი ტრენინგები, ისეთი გადამზადების კურსები, ისეთი მომსახურე პერსონალის მომზადება, როგორც ამ ბოლო წლებში აქ მიმდინარეობს, არ ყოფილა. მე მხედველობაში მაქვს მომსახურების პერსონალის მომზადება, სასტუმროს ადმინისტრატორების მომზადება, დამლაგებლების მომზადება, გიდების გადამზადების კურსები, სხვადასხვა მარშრუტების დაგეგმარება, მაგრამ მიუხედავად აღნიშნული წარმატებებისა, მე ვფიქრობ, რომ პირველად აღნიშნავს სუსტ მხარეს ის, რომ ჩვენ 9 ივნისს არ უნდა გაგვეხსნათ ტურისტული სეზონი, ვინაიდან ტურისტული სეზონი ზოგადად აჭარაში უნდა ეხსნებოდეს ადრე, ბევრად ადრე, ვიდრე ეს ივნისია, აპრილის თვეში მაინც უნდა ეხსნებოდეს. ამავე დროს იმასაც ვიტყვი, რომ ჩვენ რატომღაც ტურისტულ გამოფენას ბათუმი ექსპოს ვატარებთ მაისის თვეში, როცა უკვე ყველაფერი დაგეგმილია და როცა უკვე ყველაფერი ქრონომეტრულად გაწელილი აქვს ტურისტულ სააგენტოებს, ესეც ადრე უნდა ჩატარდეს აუცილებლად. რაც შეეხება ზოგადად სეზონის შეხვედრას, ჩვენ ტურისტული პროდუქტი ეს არის იგივე საქონელი და ეს საქონელი მომხმარებელს უნდა მივიდეს ხარისხიანად და ხარისხის ფორმით. ბევრად თუ მეტად თქვათ სასტუმროში განთავსების ობიექტები ასე თუ ისე აკმაყოფილებენ მოთხოვნებს, ასევე აკმაყოფილებს თქვათ იგივე საექსკურსიო მომსახურებების მარშრუტებით მომსახურებები, მაგრამ ძალიან კრიტიკულად ვარ მე პირადად განწყობილი კვების ობიექტების მიმართ და სატრანსპორტო ორგანიზაციების მიმართ. მე ვიტყოდი, რომ კვების ობიექტები ჯერ კიდევ არ არის მზად ტურისტების შესახვედრად, ამის მაგალითს მოვიყვანე იმას, რომ ჩვენ გქონდა მომსახურება დაახლოებით 150 უცხოელ ტურისტს, ამერიკელ და კანადელ და ინგლისელ ტურისტებს მომსახურეთ და ჩვენ ფაქტიურად ქალაქში ვერ მივიყვანეთ ეს 150 კაცი, ვინაიდან კვების ობიექტები არ იყო მზად ამ რაოდენობის ადამიანების მომსახურებისათვის და ჩვენ მოგვიხდა ქალაქგარეთ რესტორნების მოძიება, რომლებიცაც ტრადიციულად დიდი გამოცდილება აქვთ მომსახურების. არა მარტო ამ საკითხთან დაკავშირებით, ამავე დროს აუცილებელია მზარეულების გადამზადება, ვინაიდან როცა ტურისტი მოდის ჩვენ ქვეყანაში და მას უნდა რომ ქართული სამზარეულო გაუსინჯოს გემო და ჩამოდის ის აღმოჩნდება მოსალოდნელი მოულოდნელობის წინაშე, ვინაიდან ბევრ ობიექტში მართალია სურსათის ეროვნული სააგენტო თავისი ექსპერტების საშუალებით ამოწმებს ყოველდღიურად თუ არა თვეში რამდენჯერმე მაინც, მაგრამ თქვათ ავიღოთ ჩვენი ასე ვთქვათ კერძი, ესეთი კერძი როგორც არის ხინკალი, ბევრს ადგილას აი ეს ცნობილი კერძი ვერ აკმაყოფილებს მოთხოვნებს, სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს. ასევე მზარეულების გადამზადება ამისათვის აუცილებლად საჭირო, ვინაიდან კვების ობიექტები ეს უპირველესი ობიექტებია, რითაც ჩვენი ერი, ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ტრადიციები ჩვენ ვამაყობთ. ამავე დროს მინდა ხაზზე გავუსვა ტრანსპორტის მხრივ, საქალაქო ტრანსპორტი ჩვენთან. უფრო დეტალურად ცოტა ხანში ჩავშლით, იმიტომ რომ თქვენი საუბრიდან რამდენიმე შეკითხვა წარმოიშვა, ქალბატონი თამარი გვიპასუხებს და დაგიბრუნდებით აუცილებლად. ქალბატონი თამარ, დაგვიანდა თუ სეზონის გახსნა აღნიშნა ამ წუთას ექსპერტმა. თქვენ რამდენად იზიარებთ ამ შენიშვნას, რატომ 9 ივნისი, რატომ შეირჩა, რა წინასწარი სამუშაოები ჩატარდა ამ დღისთვის? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისათვის. მე შევეცდები უპასუხო ამ შეკითხვებს, თუმცა აი ეს ნაწილი, რაც ინფრასტრუქტურულ ნაწილზე იყო საუბარი და მეთანხმებით ალბათ ტურიზმის დეპარტამენტის კუთხით, ეს საკითხი თითქმის ესე ვთქვათ, ჩვენი კომპეტენციის ფარგლებს ცდება, ჩვენ შემოვიფარგლებით სარეკომენდაციო ნაწილით, რაც იყო თამარ, ამ წუთას კონკრეტული კითხვა დაგისვით, რატომ 9 ივნისი და რატომ დაგვიანდა, რაზეც ბატონი თემური საუბრობდა ინფრასტრუქტურაზე ცოტა მოგვიანებით. კი ბატონო, ეს ბატონი თემურის
მოსაზრებაა, რომ დაგვიანდა, თუმცა არის მოსაზრება, რომ 9 ივნისი იყოს სწორად შერჩეული თარიღი, თუმცა ამაზე შესაძლებელია ჩვენ ასე ვთქვათ ვიფიქროთ და ვიკამათოთ. ეს რა თქმა უნდა განშის საგანია. ბატონმა თემურმა სწორად აღნიშნა ის ტენდენცია, რომ უფრო ადრე უნდა მოხდეს ხოლმე სეზონის გახსნა. მე უფრო მეტსაც გეტყვი, ჩვენ გვინდა რომ ბათუმი და აჭარა გახდეს 4-ვე სეზონისთვის მიმზიდველი ტურისტებისთვის. აქედან გამომდინარე სეზონის გახსნა აღარ ჭირდება, იმიტომ რომ თუმცა ზაფხულის სეზონი მაინც ერთგვარად გამორჩეული არის. ბატონო, გეთანხმებით ამ ასე ვთქვათ ტენდენციაზე. აქედან გამომდინარე 9 ივნისი ეს არის ასე ვთქვათ ზაფხულის ასე ვთქვათ შუა პერიოდი, როდესაც უკვე სეზონი თანდათან შედის ძალაში და აი ეს თარიღიც იქნა ამიტომ არჩეული. რამდენად მზად იყო ქალაქი, რამდენად მზად იყო რეგიონი, ეს უკვე ცალკე თემა, რა თქმა უნდა, ამაზე მე თავშიც მოგახსენეთ და ის საკითხები, რაც ბატონმა თემურმა წამოწია და თქვა, რომ არის რიგი გამოწვევები და არის რიგი საკითხები, რომელიც ასე ვთქვათ კარგად და სწორად არის დაგეგმილი და მიმდინარეობს შესაბამისი მიმართულებით, ამაზე ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ და ამაზე წვრილად მოგახსენებთ ყველა, ასე ვთქვათ, მოსაზრებას. აი კონკრეტულად ეს გახსნის, ვთქვათ, ღონისძიება ნამდვილად იყო შთამბეჭდავი. რა წინასწარი სამუშაოები ჩატარდა ამ ღონისძიების ესე მასშტაბურად მოწყობისთვის, რა ფინანსებთან იყო დაკავშირებული, ვინ იყვნენ მოწვეულები, ამაზე ვისაუბროთ და აუცილებლად გვერდსვერაულის აი საკვების ხარისხს, რაზეც ბატონი თემი ვისაუბროთ. თვითონ ორგანიზებას რაც შეეხება სეზონის გახსნის ორგანიზებას, ეს იყო მერის კომპეტენცია და სრულად იყო ჯართული მერია ამ კუთხით. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი მხარდაჭერით შემოიფარგლებოდა. რაც შეეხება სურსათის საკითხებს, კვების საკითხებს და რესტორნის თემას, მე შემიძლია ამაზე ფართოდ ვისაუბრო, გავშალო ეს თემა და იმ პროექტებზე გესაუბროთ, რომელიც ტურიზმის დეპარტამენტში არის დაგეგმილი, მიმდინარეობს და სამომავლოდაც ჩვენ, ასე ვთქვათ, გვაქვს მოლოდინები თუ რა კუთხით იქნება, ასე ვთქვათ, ჩვენი ჩართულობა ამ მიმართულებით. მე ერთს გეტყვით უბრალოდ აი ეს ტრენინგების თემატიკა, რომელიც ბატონმა თემურმა ახსენა, ეხლა დღეს ჩვენ შევაჯამეთ 6 თვის მონაცემები ტურიზმის განვითარების სკოლა, ეს გახავთ ერთ-ერთი პროექტი, რომელსაც ტურიზმის დეპარტამენტი ახორციელებს და ამ მიმართულებით ჩვენ საკმაოდ დიდი წინსვლა გვაქვს. ეხლა ამ ეტაპისთვის ჩვენ 307 ადამიანი უკვე გადავამზადეთ და მე სიამაყით შემიძლია გითხრათ, რომ მაღალმთიან აჭარაში, რომელიც ასე ვთქვათ, უდიდესი ტურისტული პოტენციალის მქონე არის, 207 განთავსებისა და კვების ობიექტის წარმომადგენელი იქნა გადამზადებული. ბატონი თემური ჩართული იყო უშუალოდ ამ პროცესებში და დამეთანხმება. ეს იყო ძალიან საინტერესო, ნაყოფიერი და გამოხმაურება ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან იყო ძალიან დიდი და ინტერესითელიან მეორე რაუნდს, როდესაც დაიწყება, ასე ვთქვათ, მეორე რაუნდი ამ ტრენინგებისა. რაც შეეხება სურსათის უმრავლობის საკითხს, ჩვენს ერთ-ერთ პროექტში რეკომენდებულია ტურიზმის დეპარტამენტის მიერ, სურსათის ეროვნული სააგენტო არის თავიდან ბოლომდე ჩართული. ჩვენ აი ამ ხარისხის ნიშანს, რომელიც არის, თქვათ, საიმიჯო ნაწილი ობიექტებისთვის, არ გავცემთ არავითარ შემთხვევაში, თუკი სურსათის უმრავლობის სამსახურის მხრიდან, სააგენტოს მხრიდან არ იქნება შესაბამისი დასკვნა მოწოდებული, რომ ესა თუ ის ობიექტი არის სურსათის უმრავლობის კუთხით, ასე ვთქვათ, ლაბორატორიული შემოწმების შემდეგ, ასე ვთქვათ, სუფთა. მხოლოდ ამის შემდეგ გაიცემა ეს საკითხი. მხოლოდ სისუფთავეზე არ იყო აქცენტი. ბატონი თემური საუბრობდა, რომ ვერ ნახეს კვების ობიექტი, სადაც 150 კაცი ერთდროულად, ვთქვათ, ისადილებდა, რომ ქალაქში არის პრობლემა, ვთქვათ, გემრიელი ხინკლის ან შეიძლება აჭარული ხაჭაპური. აი ამასთან ერთად თქვენი კომპეტენცია რაზე ვრცელდება? აი კონტროლი როგორ შეიძლება რომ მოხდეს? სურსათის კუთხით კონტროლის მექანიზმი აქვს. მხოლოდ უნებლობაზე გვაქვს. სურსათის ეროვნულ სააგენტოს. რაც შეეხება თემას თუ როგორ უნდა მოხდეს აი მზარეულების კვალიფიკაციის ამაღლება, ჩვენ გასულ წელს ჩავატარეთ მზარეულების ტრენინგი, წელსაც იგეგმება მსგავსი ტრენინგის ჩატარება და ერთადერთი მექანიზმი, რომელიც ტურიზმის დეპარტამენტს გააჩნია, აი ამ კუთხით არის ტრენინგები, ინფორმაციის მიწოდება, მასტერკლასები, რომელსაც ჩვენ უხვად ვახორციელებთ ტურიზმის დეპარტამენტში, მხოლოდ ამ კუთხით შეგვიძლია ჩვენ ვიმოქმედოთ ბაზარზე, ვიმოქმედოთ იქ დასაქმებულ ადამიანებს და ამ კუთხით მომსახურების ხარისხის დონე ავწიოთ. სხვა ბერკეტი ტურიზმის დეპარტამენტს ამ შემთხვევაში ამ წუთას არ გააჩნია. რაც შეეხება თვითონ უშუალოდ მომსახურების ხარისხს, ეს საკმაოდ პრობლემატური თემაა და ჩვენ ამ კუთხითაც მუშაობთ. იგივე ჩვენი პროექტები, რომელიც არის რეკომენდებულია ტურიზმის დეპარტამენტის მიერ, იგივე ჩვენი შემაჯამებელი ღონისძიება მაგნოლია, რომელიც
რომელიც უკვე მესამე ჩატარდება წელს. იგივე ჩვენი ხარისხის ნიშანი გიდებისათვის ყველა ეს ცდილობა არის მომსახურების ხარისხის ამაღლებაზე. იუმორისტული გადაცემების თემა ის, რომ ვთქვათ, ერთი კვირა ჭირდება შეკვეთილი კერძის მიტანას ზაფხულის სეზონზე, ცხელ სეზონი, რასაც ქვია. აი, ამის აღმოსაფხრელად ან გასაუმჯობესებლად ხომ შეიძლება რომ რაღაც გაკეთდეს, რა უნდა გაკეთდეს? მე გეტყვით, რა უნდა გაკეთდეს. პირველ რიგში იმ ობიექტებმა, რომლებიც არიან კვების ინდუსტრიაში ჩართულები, უნდა დაიქირავონ ის ადამიანები, რომლებსაც პროფესიული განათლება აქვთ ამ კუთხით მიცემული, რადგან იქ პროფესიულ სასწავლებლებში ტურიზმის ფაკულტეტი იქნება ეს უნივერსიტეტში თუ სხვა გადამზადების კურსები იქ სერვისის მინიმალურ სტანდარტებს ასწავლიან. ანბანს ასწავლიან თუ როგორ უნდა იყოს მომსახურების ხარისხი შენარჩუნებული, დაცული და შემდგომ უკვე ამაღლებული. ჩემი პირველი რეკომენდაცია თხოვნა და არა მარტო ჩემი, მთელი ტურიზმის დეპარტამენტისა და ამეთანხმება ალბათ ყველა აქ მსხდომის არის ის, რომ დავიქირაოთ ის ადამიანები, რომლებმაც ამ საკითხში ანბანი, სერვისის ანბანი იციან. სხვა შემთხვევაში ჩვენ ისევ გვექნება რიგები, ისევ გვექნება იუმორისტული გადაცემების თემის, ესე ვთქვათ, უხვი მასალა და სიტუაცია გვექნება იგივე. თუმცა ჩვენ რამდენიმე ესე ვთქვათ პროექტი განვახორციელეთ, ერთ-ერთი გახლავთ იდუმალი სტუმრის პროექტი, რომელიც 2015 წელს განვახორციელეთ. 150 ობიექტი იყო განთავსებისა და კვების ობიექტი გამოკითხული, ესე ვთქვათ იდუმალი სტუმრის მიერ შეფასებული და დაიდო შედეგი. აი ამ შედეგის გაანალიზების შემდგომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სატრენინგო საკონსულტაციო ცენტრი შეგვექმნა, რომელიც 2016 წელს დაფუძნდა და დავიწყეთ ინტენსიური ტრენინგების სერია 500-მდე დასაქმებული ადამიანი სერვისის სფეროში იყო ამ ჩვენი საკონსულტაციო ცენტრის, ესე ვთქვათ, ვიზიტორი და აი აქ მასტერკლასები გაიარა 500-მდე ადამიანმა. 2016 წელს მაღალ სეზონზე და ესე ვთქვათ აგვისტო-სექტემბრის პერიოდში ჩვენ ისევ ჩავატარეთ მსგავსი კვლევა და მივიღეთ შედეგი. მე ვერ ვიტყვი, რომ ეს იყო დრამატული ცვლილება, მაგრამ იყო ცვლილება, რომელიც დადებითი ტენდენციით ხასიათდებოდა. გამომდინარე აქედან ჩვენ მივიჩნიეთ, რომ სწორი გზით მივდივართ და ტრენინგების, მასტერკლასების, ესე ვთქვათ, აი ეს მოცულობა არ იყო საკმარისი. და იდუმალ სტუმარს ისე უნდა ელოდონ? წელს იდუმალი სტუმარი არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ბაზარი მოვიკვლიეთ, გავზომეთ, სად უჭირდა, რა პრევენციული ზომები იყო მისაღები, აი ეს დავადგინეთ, სამოქმედო გეგმა, ასე ვთქვათ, დამტკიცდა და აი ამ გეგმის მიხედვით უკვე ტურიზმის განვითარების სკოლა, რომელიც 2017 წლიდან უკვე ფუნქციონირებს, ჩვენთან 307 ადამიანი ამ ეტაპისთვის არის გადამზადებული. გასაგებია. ეს მიმართულება არის ეფექტური და ჩვენ ვაგრძელებთ ამ მიმართულებით. კი ბატონო, ქალბატონო ასმათ. არაერთი ღონისძიება, ბრიფინგი, განცხადება წამოსულა თქვენი პარტიიდან, აი სწორედ ამ ტურიზმის სფეროსთან დაკავშირებით. თქვენი მთავარი შენიშვნები და რეკომენდაცია რა იქნება? მივესალმები ჩვენს მაყურებელს, ჩვენს ქალაქში, ჩვენს რეგიონში ჩამოსვლელი სტუმარი პირველ რიგში ინფორმაციას ქალაქის შემოსასვლელიდან იღებს. რა ხდება მათ? რას დაინახავენ პირველ რიგში? ქობულეთი ეს არის განადგურებული ინფრასტრუქტურა, სანაპირო ზოლი, მოუწესრიგებელი, სიახლეს ვერაფერს თავაზობს ქობულეთი, გარდა იმისა, თქვენ სიუჟეტში ძალიან ნათლად ჩანდა, რა ხდება სანაპირო ზოლზე. და 2012 წელს მე სტატისტიკა წამოვიღე 1.600.000 ტურისტმა გადმოკვეთა საზღვარი, ამ ეტაპზე 1.500.000-ია, იწყებს კლებას ტურისტები, ჩვენი სტუმრები, ჩვენი რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩამოვიდეს, მეტი დამთვალიერებელი ყავდეს, მეტი შემოსავალი ქონდეს თითოეულ ოჯახს, მაგრამ იმ შეთავაზებით, იმ ინფრასტრუქტურით, იმ მომსახურეობის დონით, იმ სიძვირით, რაც ჩვენთან არის და ვფიქრობ, რომ არ კონტროლდება და ვერ კონტროლდება ბაზარი, რა თქმა უნდა, ტურისტების ნაკლებობა გვექნება. შესაბამისად, ეს აისახება ყველა ჩვენთაგანზე, ჩვენს მეზობლებზე, ახლობლებზე და ასე შემდეგ. ქობულეთიდან მომავალ სტუმარს, რა თქმა უნდა, ის რა ტრანსპორტითაც არ უნდა მოდიოდეს, ქალაქში შემოსვლამდე, ბათუმში შემოსვლამდე აუცილებლად დაინახავს ჩააქვს მახინჯაურს, გადაათხრილს, გავერანებულს და შესაბამისად, ამის შემდეგ აღარ უჩნდებათ ხოლმე მათ სურვილი ჩამოსვლისა. რაც შეეხება ტურისტებს, რომლებიც ვთქვათ, შემოდიან გონიო კვარიათიდან, მოგეხსენებათ რამდენიმე დღის წინ
სიუჟეტიც იყო ჩვენს მიერ და არაერთი ბრიფინგი მიძღვნილა. საოცრება ხდება იქ მოუწესრიგებელი იქაც ინფრასტრუქტურა ჯერ კიდევ 2012 წლამდე გახსოვთ თქვენ ახალი ბულვარის მიმართულებით, როცა ის გზა გაკეთდა, მხოლოდ დარჩენილი იყო ველობილიკის გაკეთება და აი დღემდე ვერ მოხერხდა იქ ველობილიკის გაკეთება. გარდა ამისა არ არის მოსასვენებელი ძელსკამები, არ არის განათება, საოცრად დაბინძურებულია პლაჟი და მოგეხსენებათ ზღვისთვის ჩამოდის ხომ ტურისტები, სტუმრები ჩვენი ქალაქისა და საოცრად დაბინძურებულია თვითონ ზღვაც. რა თქმა უნდა, არ შეიძლება რომ არ გავიხსენოთ, ეხლა მე ვიცი მის გვარი და ქალბატონი თამარის გვარიდან გამომდინარე ის ქობულეთელია ალბათ და რამდენიმე დღის წინ ჩვენ დაგვირეკა მოსახლეობამ გახელდეთ იქ საშინლად არის დაბინძურებული წყალი, სასმელი წყალი. ფაქტიურად ჩამოსულ სტუმარს უწევს წყლის შეძენა და წყლის ქვეყნიდან ავართ ჩვენ, შეძენა უწევს წყლის და ორმაგი ხარჯი აქვს მას. ვერა ვერ მოხერხდა, ვერ დალაგდა ეს ერთხელ და სამუდამოდ, რომ ვთქვათ ეს არ იყოს პრობლემა ქობულეთლებისათვის და დამსვენებლებისათვის. ამავდროულად მინდა ვთქვა, რომ მოგეხსენებათ განსაკუთრებულია ჩვენი რეგიონი თისა და ბარის კლიმატით და ხშირ შემთხვევაში უხვი მოდის. რას თავაზობს ტურიზმის დეპარტამენტი ჩვენ სტუმრებს წვიმიან-დარში? გაიჟღერა თქვენს სიუჟეტშიც, რომ არ არის მოწესრიგებული პარკები, არ არის ამ შემთხვევაში, აი წვიმის შემთხვევაში სად წავიდეს, სად დაისვენოს ჩამომსვლელმა სტუმარმა. ჩვენ რა თქმა უნდა, ყველა მოძიებული ინფორმაციით ვიცით, რომ ვერც ვერაფერს შესთავაზებს, იმიტომ რომ არ არის გამართული კაფეები, არ არის შეთავაზებული გასართობი პროგრამა. რაც შეეხება ჩვენთვის საამაყო ახალ ბულვარს, თქვენ ამ ბოლოს თუ ყოფილხართ ახალ ბულვარში, ის ქვაფენილი, რომელიც წლების წინ დაიგო, ქვაფენილი აღარ ჩანს უკვე, ბალახია ამოსული, გადავლილია ბალახს. ამ ქვაფენილზე მოუწესრიგებელი იქაც ინფრასტრუქტურა, სანაპირო ზოლი გახსოვთ თქვენ წლების წინ დაზიანდა სტიქით ეს სანაპირო ზოლი, დღემდე მოუწესრიგებელია, დღემდე გაუმართავია. აი სწორედ ეს იყო ხელისუფლების მხრიდან ერთ-ერთი გამომართლებელი იმისი, რომ თქვა სანაპირო ზოლი არ არის დალაგებული. ჩვენ გვახსოვს მთავრობის პასუხი, რომ იქ მიმდინარეობს ნაპირ-სამაგრის სამუშაოები. ამასთან დაკავშირებით რა იქნება თქვენი აზრი? შესაძლებელი იყო თქვა ამ სამუშაოების უფრო ადრე წარმოება სეზონის დაწყებამდე? რამდენად არის თქვა გამოსავალი ამის აღნიშვნას ტურისტებისთვის? როცა ჩვენი რეგიონისთვის თავარი შემოსავლის წყარო არის ტურიზმი, მთელი წლის ბოლოს და ამ სეზონისთვის კი არ უნდა დაიწყოს ხელისუფლებამ ფიქრი მაინდა-მაინც მაისში, როცა უკვე სეზონი იხსნება ფაქტიურად. სექტემბერში, ოქტომბერში უნდა დაიწყოს მზადება სეზონისთვის. საოცარია რა ძალისხმევა ჭირდება მოსასვენებელი ძელსკამის გაკეთებას, განათებას, ნათურების გამოცვლას. ეს ხომ ელემენტარულია. თქვენ თუ ზღვისპირას გახვალთ, აუცილებლად ნახავთ საშხაპე კაბინებს. საოცარია, წყალი არ არის მიყვანილი, საშხაპეები დგას, მაგრამ წყალი არ არის მიყვანილი. შეიძლება ჯერ ადრეა. ზღვის სეზონი დაიწყო, იმ სიმრავლით ყოველ შემთხვევაში გაცილებით მეტი იყო ტურისტი გასულ წლებში, ვიდრე დღეს, მაგრამ მაინც რა რაოდენობისაც არ უნდა იყოს, როცა შენი რეგიონისთვის, შენი მაცხოვრებლისთვის თავარი შემოსავლის წყარო არის სწორედ ტურიზმი, გაცილებით ადრე უნდა დაიწყოს ფიქრი ხელისუფლებამ, მაგრამ არ თუ ვერ, ალბათ უფრო არ, იმიტომ რომ შესაბამისი კადრი არ მოიძებნა კვალიფიციური, ვინც ამ საქმეს ჩაიბარებს და ვინც ამას გამართავს. გარდა ამისა, ზოგადად ყველა სტრუქტურა უნდა იყოს ამაში ჩართული. ქალბატონებისმათ, ცოტა მოგვიანებით გავაგრძელებთ. თამარ, აქ იყო შეკითხვა და უნდა გაგიმეოროთ ქალბატონი ასმათის შეკითხვა. უამინდობის შემთხვევაში რას თავაზობს ტურიზმის დეპარტამენტი დამსვენებელს? ქალბატონმა ასმათმა სწორად აღნიშნა, მე გახლავართ ქობულეთელი, ძირძველი მკვიდრი ქობულეთის და შესაბამისად ის პრობლემები, რაც ასე ვთქვათ, თქვენ თქვით, ჩვენთვის არ ახალია, მაგრამ აღნიშნა ვერც ტურისტები
ტურისტების კლება მე არ მგონია რომ იყოს სწორი ინფორმაცია, მაინტერესებს რა ინფორმაციას. კი ბატონო, ზუსტი სტატისტიკა, ვინ ითვლის და როგორ ითვლის, ეგ კიდევ საკითხავია, რაც შეეხება ჩვენს მიერ წარმოებულ სტატისტიკას. ეს სულ სხვა ციფრებია და მე შემიძლია ამასთან დაკავშირებთ ასევე გავშალოთ ეს თემა. რაც შეეხება ქობულეთის წყალს, მე იქ ვცხოვრობ და ყოველდღე მივირთმევ ამ წყალს და არანაირი პრობლემა არ არის. რაც შეეხება დაკავშირებით მაცნეშიც არაერთი სიუჟეტი გასულა ქალბატონთან, რომ ქობულეთში ასმერის პრობლემა ნამდვილად დგას. პირად გამოცდილებას გეუბნებით, რასაც ყოველდღიურად ვაკეთებ ოჯახში. როგორც ჩანს, მყარი ჯანმრთელობა გაქვთ საკმაოდ. არა. ამასთან დაკავშირებით მე მგონი სამედიცინო კუთხით ნუიმსჯელებთ, იმიტომ რომ ეს სხვა თემაა. წყალს შეფერილობა ან გემო ექნება სხვა. ამაზეა საუბარი. უბრალოდ მაყურებელი გამოდევით რეკავს და ამას აპროტესტებს. რაც შეეხება ტურისტების კლებას, წელს ჩვენს ესე ვთქვათ, ჩვენს საოჯახო სასტუმროს არასდროს არ ყოლია ამ დროს სტუმარი და უკვე რამდენიმე ესე ვთქვათ დაახლოებით 12-მდე სტუმარს უმასპინძლეთ. რამდენიმე დღიანს. ეს არის ჩვენთვის სიურპრიზი, გამოგიტყდებით და ალბათ ეს არის იმის შედეგი და იმ კამპანიების შედეგი, რომელსაც ტურიზმის დეპარტამენტი 16 ქვეყანაში ახორციელებს. არ მიპასუხეთ კითხვაზე, რას თავაზობთ უამენდობის შემთხვევაში? კი ბატონო, უამენდობის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო მუზეუმები. ეს არის მხარეთმცოდნეობის მუზეუმი, ეს არის ბატონი ქემალ თურმანიძის მიერ შექმნილი ულამაზესი მუზეუმი. ეს გახლავთ ეს იყო თამა, ახალი რა გაიხსნა, ახალი რა შეიძლება. ახსენეთ წვიმის შემთხვევაში სად უნდა წავიდესო და მე პასუხობ წვიმის შემთხვევაში სად შეიძლება წასვლა. ამას გარდა ჩვენ გვაქვს ღვინის მარშრუტი ქედის მუნიციპალიტეტში, სადაც შეგიძლიათ მიბრძანდეთ და მეღვინეების ოჯახში გაერთოთ, დააგემოვნოთ ესე ვთქვათ ჩვენი ცოლიკაური და ჩხავერი და შესაბამისად ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ატრაქცია წვიმის შემთხვევაში. მე აღარ გავჩერდები ჩვენს მუზეუმებზე, ნობელის მუზეუმზე, ხელოვნების მუზეუმზე, მხარეთმცოდნეობის მუზეუმზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, აი ამ ობიექტებზე შეუძლია ტურისტს მივიდეს და წვიმის შემთხვევაში გაერთოს. შეიძლება კი ბატონო. კი ბატონო. კარგია რომ გაიხსენეთ ყველა ის მუზეუმი, რომელიც ძალიან დიდი ხნის წინ გაკეთდა, მაგრამ რატომღაც დაგავიწყდათ ქალაქის მუზეუმი ქალაქის ცენტრში, რომელიც ყველა თქვენს ბუკლეტშია, მაგრამ რამდენიმე წლის წინ გაიძარცვა, დღემდე არ არის გამოძიებული ეს საქმე. ახალი არც ერთი მუზეუმი არ გახსნა. მე წამოვიღე დღეს ბუკლეტი და საოცარია ის, რომ თქვენ ამ ბუკლეტში მე გადმოგცემთ, რა თქმა უნდა, ეს თქვენთვის ახალი არ არის, თქვენს მიერ გამოცემულია. ყველა ის ნაგებობა, რომლითაც თავს იწონებს ტურიზმის დეპარტამენტი. მაყურებელი გვირეკავს, მოусმინოთ და გავაგრძელოთ ბოდიშის მოხდით. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო, გამარჯობათ. გამარჯობა, გისმენთ. აბე შეკითხვა მინდა გადავწე. კი ბატონო. ბრძანეთ. თქვენ დაგელაპარაკოთ? ეთერში ხართ უკვე, გისმენთ. გამარჯობათ, მოგესალმებით. თუ შეიძლება თქვენ შეკითხვას მოგიტყოლ რატო არ არის ახლა ჩვენთან არის რა ქვია ორი საინფორმაციო ცენტრი ეს არის საბაგიროსა და ბულვარისკენ რატო არ არის რუკა გასაგებია თქვენი შეკითხვა მეტი შეკითხვა ხომ არ გაქვთ არა პროსტე გეუბნებით რა რუკას გულისხმობთ რა რუკას გულისხმობთ არა მე რას გეუსევ თუ რუკა უნდა იყოს როშენის ეს ტურისტი უნდა იყოს ქალაქის რუკას გულისხმობთ ხო ოლიო სად არის ის ბახუნცეთი სად არის გასაგებია მადლობა კითხვისთვის ქალბატონ თამარ არ არის საინფორმაციო ცენტრებში რუკები არ არისო ეს სიურპრიზია იმიტომ რომ რუკები იბეჭდება ხოლმე ძალიან სწრაფი ტირაჟით იმიტომ რომ ძალიან დიდი მოთხოვნა ამ რუკებზე და ტურისტები იტაცებენ პირდაპირ მნიშვნელობით და როგორც ჩანს რომელიღაცა საინფორმაციო ცენტრში დასრულდა ეს რუკები კონტროლი არ ხდება თვითონ შიგნით საინფორმაციო ცენტრში არის გაშლილი რუკა მე და ბატონი თემური დამეთანხმება და მე ამ ასე ვთქვათ შენიშვნას ნამდვილად არ მივიღებ იმიტომ რომ პირადად იქნებ კონტროლის მექანიზმი გაქვს კონტროლის მექანიზმი არის ყოველდღიური ვიდეოკამერები არის დამონტაჟებული ნებისმიერ საინფორმაციო ცენტრში ამას გარდა ყოველდღიურად ჩვენი თანამშრომელი თქვენს ადგილას გადავამოწმებდი ისე მაყურებელი გვირეკავს ქალბატონ თამარ გისმენთ და ამიტომ ასე მხარად გისმენთ თქვენ ეთერში ხართ დავიწყო შეიძლება? კი ბატონო, გისმენთ. გამარჯობათ. მოგესალმებით ბათუმიდან.
მე თვითონ ვარ ბინისმე პატრონი, რომელიც დაინტერესებული ვარ, რომ ბათუმში იყოს შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რომ შეგვეძლოს ვთქვათ მოსახლეობას ბინების გაქირავება. ეხლა მაინტერესებს ასეთი საკითხი. ტურიზმის დეპარტამენტმა ჩემის აზრით უნდა იმეგობროს ან ითანამშრომლოს ქალაქის მერიასთან. ელემენტარული. აი შემოდის ტურისტი ეზოში, ხო? ბინის წინ რო არსებობს ეზოები და საშინლად დაბინძურებული ეზოებია. არავინ არ აკონტროლებს. აი მე პირადად ჩავდივარ, ხვეტავ, ვალაგებ, მაგრამ ეხა ერთი და ორი ადამიანის მოსახლეობის სანდასუფთავების სამსახური არ შემოდის თქვენს ეზოში ქალბატონო? სანდასუფთავების სამსახური შემოდის თვეში ორჯერ. თვეში ორჯერ, როდესაც არის გამწარებული სეზონი, როცა არის ესე რო იწყება, რო ცხელი სეზონი იწყება, აი საერთოდ არ არის იქ საკმარისი, რომ თვეში ორჯერ, როცა არის სეზონი, მაშინ ეს არ ყოფნის უბრალოდ. იცით როგორი ბინძური ეზოებია? თან ზღვის პირველ ზოლში. იქ რაზეა რა ლაპარაკი? რა იმას ლაპარაკობთ, რა ქვია იმას დაატრენინგეს, თქვა სადღაც კაფეებში მოსამსახურე პერსონალი, ხო? სანამ კაფეებამდე შევა, იქ ის უყურებს ქალაქს, შემოდის და უბინძურესი ქალაქი ხდება. ძალიან მტკივა გული რა. მე თვითონ მივდივარ ვალაგებ ამ ყველაფერს, მაგრამ აქ არ არის 10-ზე და 20 ქალბატონზე ვთქვათ, რომ ჩვენ ვალაგებთ ეზოებს. აქ უნდა იყოს მთავრობისგან მხარდაჭერა, ბატონო, ფულის გაკეთება თუ უნდა მთავრობას და ბიუჯეტში თუ უნდა თანხა შევიდეს. იქ ელემენტარული სისუფთავე მაინც უნდა დაიცვან. მოუწესრიგებელი არის ეს კანალიზაციები. კანალიზაცია იმდენად შეშმოწუნი ამოდის ამ სადარბაზოები და რაღაცას არის იმდენჯერ გამოვიძახეთ. რომ მოდით, ამოწმინდეთ, ისქენით, ჩაინიშნავენ, მე როცა მოვლენ. ქალბატონო, კონკრეტულად რომელ უბანზე საუბრობთ ახლა, რომ გაიგონონ ქალაქის ხიმშიაშვილი. დიდი მადლობა დაასრულეთ. პირველი ზოლი. კი ბატონო, გასაგებია. მადლობა ზარისთვის. ბატონ თემურ, ქალბატონ თამარ, მოგენით ბატონ თემურს მინდა ვკითხო. რამდენად უნდა იყვნენ კოორდინაციაში ერთმანეთთან თვითმმართველობა, ტურიზმის დეპარტამენტი? ფაქტია, რომ კავშირი, ურთიერთკავშირი საჭირო არის. მოგახსენებთ. რამდენად არის ეს რეალურად და ხორციელდება? დიახ, მოგახსენებთ. ეხლა როგორა იცით საგანგაშო მდგომარეობა ნამდვილად არ არის. ეხლა ისეთ დავხატავთ, რომ აპოკალიფსი მოვიდა, სეზონის ვერ შევხვდით მომზადებულად, არ არის საგანგაშო მდგომარეობა, მაგრამ რეალურად თუ ჩვენ ავიღებთ, ჩვენ ეხლა ვსაუბრობთ მაინც და მაინც ტურიზმის დეპარტამენტზე. ასე არის საქმე, ერთი ტურიზმის დეპარტამენტი ნამდვილად ვერ გაწუდება იმ დიდ სამუშაოებს, რაც არის შესატარებელი. თქვენ წარმოიდგინეთ ტურიზმის მომსახურების სფერო, ეს არის უზარმაზარი, ასე ვთქვათ, ინდუსტრია, რომელიც ინდუსტრიაშიც შედის სხვადასხვა დაწესებულებები, უწყებები, სამინისტროები. მინდა გითხრათ, რომ ზოგადად ეხლა წყალმომარაგების სისტემა, ენერგომომარაგების სისტემა, მაშველები, იქ სხვა ინფრასტრუქტურის რგოლები ასე თუ ისე მომზადებული შეხვდნენ, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენ თუ გლობალურად შევხედავთ საკითხს, პირველ რიგში ეს ყველაფერი უნდა დაარეგულიროს კანონმა. რა ხდება ამ კუთხით? ამ კუთხით საქართველოში ჩვენ მიღებული გვაქვს ორი ჩარჩო კანონი, ეს გახლავთ კანონი ტურიზმისა და კურორტების შესახებ, რომელიც მიღებულია 1997 წელს და მეორე კანონი მიღებულია 1998 წელს სანიტარული ზონების დაცვის შესახებ. აი ეს კანონი უნდა სრულდებოდეს. ერთი საკითხია, რომ ეს კანონი მოძველდა, მაგრამ მეორე საკითხია, რომ თვითონ ადგილობრივი ხელისუფლება არ ღვევს აი ამ კანონს. მე მაგალითად ძალიან გული მტკივარ ჩვენ გლობალურად უნდა შევხედოთ ამ საკითხებს, როცა საუბარია სანიტარული ზონების დაცვის შესახებ, ამ შემთხვევაში ესე იგი ზღვის აკვატორიიდან, ანუ პლიაჟიდან 100 მეტრზე არავითარი მშენებლობა არ შეიძლება, რომელიც იქნება, თქვა, ეგრეთ წოდებული კაპიტალური ნაგებობა. მე მაგალითად გავოცებული ვარ და მე მეწოდება ის ადამიანი, ვინც აკეთებს აი ამ კაპიტალურ ნაგებობას ალბანის კოშკთან მიმდებარე ზღვის ნაპირზე, ვინაიდან ეს არის ქვიშა, ეს არის მოძრავი, რაც არ უნდა ამას ხომ უნდა არეგულირებდეს კანონი და არეგულირებს კიდეც ბატონო. კანონი, რომელიც ვახსენე, პირდაპირ კანონში მითითებულია, რომ გამოიყოფა 3 ზონა. პირველი ზონა, მეორე ზონა, მესამე ზონა. პირველ ზონაში არავითარი კაპიტალური მშენებლობა 100 მეტრზე არ შეიძლება. შემდეგ არის მეორე ზონა 200 მეტრი, რომელიც 200 მეტრზეც რაღაც გარკვეული ნაწილის მშენებლობები შეიძლება. შემდეგი არის მესამე ზონა 500 მეტრი, რომელიც ზონაც უნდა იცავდეს პირველ და მეორე ზონას. ამით იმის თქმა მინდა მე, რომ ზოგადად თქვენ სწორად ბრძანეთ, მარტო აქ ტურიზმის დეპარტამენტი ვერ გაწოდება ამას, ეს ძალიან გლობალური სამუშაოა. თქვენ თუ აიღებთ 40
40% პროფესიონალი მუშაობს ტურიზმის მომსახურების სფეროში. დანარჩენი 60% არაპროფესიონალთან გვაქვს საქმე. იმ ადამიანებთან, რომლებიც ქუჩიდან მოდიან. ეხლა დეპარტამენტი ხო საგანმანათლებლო დაწესებულება არ არის. ამიტომ სახელმწიფო უნდა იზრუნოს პროფესიული ტექნიკური განათლება იქნება თუ რაიმე დამატებითი რგოლი შეიქმნება, აი ეს რეალურად მომუშავე პერსონალი, რომელიც ბატონო, თქვენ ფიქრობთ, რომ სახელმწიფო სათანადოდ არ ზრუნავს ამაზე? სახელმწიფო, აი საქმე იმაშია, რომ სახელმწიფო ზრუნავს თავისი საგანმანათლებლო პროგრამებით. ამ პროგრამებს ემსახურება უნივერსიტეტები, ემსახურება პროფესიული საგანმანათლებლო დაწესებულებები, მაგრამ რეალურად რომ მუშაობს ადამიანი, აი ქუჩიდან რომ აიყვანა თქვათ ადმინისტრატორად, მენეჯერად, დამლაგებლად, მიმტანად, აი ამ ადამიანს უბრალოდ ხომ არ ღირს პროფესიული განათლების მქონე კადრის დასაქმება აყვანა სამსახურში, აი ეს პროფესიული განათლების კადრები, აი გეუბნებით 40% მუშაობს. კი ბატონო, 40%. აი 60% მუშაობს ადამიანებისა ტურიზმის მომსახურების სფეროში, რომლებმაც საერთოდ არ იციან რა არის მომსახურება. ბატონო, ამას გეკითხებით, უფრო ძვირი ხომ არ ღირს კონკრეტული სერტიფიკატის მქონე ადამიანის სამსახურში აყვანა, მათი სამსახური უფრო ძვირად ღირებული ხომ არ არის და ამიტომ ხომ არ აკეთებენ არაპროფესიონალებზე არჩევანს მენეჯერები? არა, საკმარისი არ არის. კადრები არ არის საკმარისი. ნამდვილად არ აკეთებენ, ისინი იძულებული არიან რომ არაპროფესიონალები აიყვანონ და მე სწორედ მაგეთკენ მიმყავს საკითხი, რომ ესე იგი სხვა უწყებებმაც განათლების სამინისტრო იქნება, ჯანმრთელობის სამინისტრო იქნება, ქალაქ ბათუმის მერიის როლი უნდა გამოიკვეთოს. მე მაგალითად პირადად ძალიან დიდ როლს ვერ ვხედავ ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის. გასაგებია თქვენი პოზიცია, ეხლა ეთერში რეკლამის დროა ბატონ თემურ. ტრანსპორტზე მინდა გავამახვილო ყურადღება. ტრანსპორტზე რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ, ეხლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით, დაგველოდეთ. რეკლამის შემდეგ საზოგადოებრივი პოზიცია პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ვსაუბრობთ ზაფხულის ტურისტულ სეზონზე და არსებულ პრობლემებზე. შეგახსენებთ, ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის სერვისების განვითარების განყოფილების უფროსი თამარ კაიკაციშვილი, აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ასმათ დიასამიძე და ტურიზმის ექსპერტი თემურ ზოიძე, რომელიც მაცნეს სტუდიიდან გვერდება. ქალბატონო თამარ, ბოლო მაყურებლის შეკითხვით დავიწყებთ მოკლედ დასუფთავებასთან დაკავშირებით და ალბათ გვიპასუხებთ, რომ სანდასუფთავება არ არის თქვენს დაქვემდებარებაში. თუმცა, როგორია კოორდინაცია თვითმმართველობებთან ამ მხრივ? გეტყვით. ჩვენ სეზონის დაწყების წინ, ეს არის დაახლოებით მარტი-აპრილის, ანუ ადრეული აპრილის პერიოდი, გავდივართ სარფიდან ჩოლოქამდე, ჩვენი ჯგუფები პირადად მეც დავდივართ და სანაპირო ზოლით დაწყებული ყველა, ესე ვთქვათ, იმ ძირითად მარშრუტებს, რომელსაც ტურისტი აუცილებლად დაინახავთ, გვაქვს აღწერილი. სად რა პრობლემატიკაა, სად რა არის გამოსწორებული. ქალბატონმა ასმათმა აღნიშნა განათებების პრობლემა, ძელსკამების პრობლემა, დამერწმუნეთ, რომ ეს ყველა ინფორმაცია ჩვენთან არის, წერილობითი სახით გადაცემული არის შესაბამისი მუნიციპალიტეტებისთვის, შესაბამისი უწყებებისთვის. ჩვენი ფუნქცია არის სარეკომენდაციო ნაწილი, რასაც ჩვენ ვასრულებთ ყოველი სეზონის დაწყების წინ. თუ გნებოთ, ჩვენ წერილებსაც მოგაწვით, თუ რა გვაქვს გაგზავნილი ნებისმიერი მუნიციპალიტეტის და რა იქნება არ არის საკმარისი წერილობითი მიმართვები და რაღაც მეტი კოორდინაცია ასეთი. სამწუხაროდ, ჩვენი ფუნქცია მოვალეობა, ჩვენი კომპეტენცია მხოლოდ ამით შემოიფარგლება და სხვა ჩვენ არაფერი მექანიზმი არ გაგვაჩნია, როგორც ტურიზმის დეპარტამენტს. აი ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი რომ დაუკავშირდეს ტელეფონის ნომერზე ქალაქის მერს, ქობულეთის გამგებელს. როგორ წარმოგიდგენთ ეს შეხვდნენ ერთმანეთს, ისაუბრონ. როგორ წარმოგიდგენთ ეს არ ხდება? თუმცა ფაქტია რომ მაყურებელი რეკავს და ქუჩები არ ლაგდება. ეს ხდება ყოველდღიურად, გარდაწერილებისა არის პირადი კონტაქტები, გარდაწერილებისა არის პირად კონტაქტებზე უფრო შეხვედრები, დახურული სამუშაო შეხვედრები, რამდენიმე დღის გამოდის თვითმმართველობები არ ითვალისწინებენ თქვენს რეკომენდაციას. მაყურებელი გვირეკავს და აუცილებლად დაგასრულებინებთ. გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ. დასვით კითხვა. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობის. ძალიან კარგია ეს კიდების გადამზადების სროა, მაგრამ მე მაინტერესებს როგორ აკეთებთ მოწვევას? რაზე მოწვევას დააკონკრეტეთ აი ტურისტების მოზიდვას საზღვარგარეთიდან. ანუ ვიდეო რგოლების ნაკლებობას გულისხმობთ თქვენ?
დაასრულეთ ჯერ კოორდინაციაზე, რამდენად გიჯერებენ და გამოდიან კონტაქტზე თვითმმართველობები და რატომ არ ასრულებენ იმ მოთხოვნებს, რატომ არის დაულაგებელი ქუჩები თქვენ რას აბრალებთ ამ ყველაფერს და შემდეგ აეცეთ. აი ბოლო მაგალითს გავიხსენებ, მაგალითად ეს არის მირვეთის ველო მარშრუტი, რომელიც შარშან შეიქმნა და რა საკმაოდ პოპულარულია ჩვენს ტურისტებში, ბათუმიდან მირვეთამდე ველო მარშრუტით შესაძლებელია იქ ჩასვლა. იქ არის ჩანჩქერი, რომელზედაც მოეწყო საპიკნიკე ადგილი, საქანელები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სიამოვნებით დააკვატიჟებდით. აი ამ ადგილას იყო რაღაც ინფრასტრუქტურული ნაწილი მოსაგვარებელი და ხელვაჩარის მუნიციპალიტეტთან თანამშრომლობით ეს პრობლემა მოგვარდა. ეს არის წარმატებული მაგალითი და ასე ხდება ყველგან. სადაც ჩვენ დავინახავთ პრობლემას, მყისიერი რეაგირება არის, წერილობითი თუ პირადი კონტაქტები და შესაბამისად ეფექტი ამას აქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, პრობლემები არის საკმაოდ ბევრი და მას რა თქმა უნდა ჭირდება ინტენსიური მუშაობა იმ ობიექტების მხრიდან, რომელსაც ეს ევალება. რაც შეეხება ეხა ჩვენი მაყურებლის მიერ დასმულ შეკითხვას, როგორ ხდება ჩვენს ერთად გასცემთ პასუხს გველოდება, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ დასვით შეკითხვა. გამარჯობათ. პირველ რიგში ესეთ შეკითხვა მაქვს ტურიზმის ადმინისტრაციასთან. გასულ წლებს უშევადარებთ ტურიზმის მხრივ. თუ 6 მილიონი ტურისტი შემოვიდა საქართველოს, ძალიან კარგია, მიხარია, მაგრამ ეს 6 მილიონი როცა შემოდის აჭარის რეგიონში, დაღან და გუშინ დაიდო გამოკვლევა, რომ 28 მილიონით გაიზარდა აჭარის ბიუჯეტიო. კი ბატონო, გაიზარდა, მაგრამ მოსახლეობისთვის ეს არ არის იმაზე მაქსიმუმი, რაც უნდა იყოს მინიმუმამდე, იმიტომ რომ საქართველოში ტურიზმი როცა შემოდის, ყველაზე ძვირიჯდება მომსახურება, ვიდრე თურქეთში, მაგალითად რო გადავიდეთ, ან ეგვიპტეში, ისეთი ტურისტულ პაკეტებს გვთავაზობენ, საზღვარგარეთ რო წავიდეთ და დავიშალოთ. აი მე მეგიყვებით ერთ მაგალითს. ტურისტი შემოდის მაღაზიაში, ყიდულობს რაღაცას. ჩემთან შემოაქვთ ის მაღაზიის რაღაცა, მით მაწოდებს მე იმას რომ გავყიდო, მაგრამ ამას ყველაფერს მაწვდის იმაზე ძვირად, ვიდრე შეაქვს რაღაც კარფური რო იქნება ეს ძვირადღირებული ბრენდი. ბათუმს დაუყავს ეს კარფური. გეუბნებით ტურიზმის მხრივ, კარგია შეიძლება, მაგრამ ბათუმის ბიზნესმენებს ძალიან მაგარ დიდ დისკვალიფიკაცია შეუქმნის, იმიტომ რომ ჩამოვლენ მთელი დედაქალაქის მაღაზიები და შეივსება, უბრალოდ აი ახლომახლოს რაც კი მაღაზიებია, ყველა დაიღუპება. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. ქალბატონო ასმა, თქვენ რეპლიკა გააკეთეთ მაყურებელის ზარზე, წეღან რომ ბუკლეტებისო სარეკლამო რგოლების ნაკლებობაო. არის ეს პრობლემა? რა თქმა უნდა, ზოგადად საინფორმაციო სერვისი ვფიქრობ, რომ არ უარგა ტურიზმის დეპარტამენტს, იმიტომ რომ გაცილებით ადრე უნდა იყოს დაწყებული სარეკლამო გეტყვით ერთი წუთით ეხლავე. აი ეს გიდი გზამკვლევი, რომელიც თქვენ აქ გიდევთ, დაბეჭდილია, რამდენიმე ასეთი მსგავსი რამდენი ბუკლეტი გიდევთ ამ წუთში თქვენს დეპარტამენტში. გინდათ მე გითხრათ, ამ წუთში თქვენს დეპარტამენტში ჯერ კიდევ არ არის ტენდერი გამოცხადებული ახალი ბუკლეტების შესყიდვაზე. დღევანდელ ინფორმაციას გეუბნებით, მოვიკითხე სანამ წამოვიდოდი. აი ეს ბუკლეტები თქვენ საიდან სანამ წამოვიდოდი, თამარ, სანამ წამოვიდოდი. როგორ გეკადრებთ ქალბატონო ასმათ? საკმარისი ბუკლეტებიც არის, ახალი ტენდერებიც იქნება. საკმარისი ბუკლეტები კი არ არის, ეს ბუკლეტები ძალიან დიდი რაოდენობით გვაქვს. ეს ძველი ბუკლეტებია, ახლა ახალიც იბეჭდება, რაც შეეხება ჩვენს იბეჭდება, მაგრამ არ არის დაბეჭდილი, ეხლა უნდა იყოს მზად ეს ყველაფერი, თამარ. იბეჭდება, რაც შეეხება ტურისტულ კამპანიებს, რომელსაც ჩვენი დეპარტამენტი ახორციელებს. შეიძლება მე ჩემსაც დავამთავრებ და შემდეგ გამცეს ქალბატონო თამარმა თქვენ შემდეგ გამეცით პასუხი. ეს სისტემა, რომელიც ჩემს პასუხს მყისიერად მოითხოვს, იმიტომ რომ ქალბატონო თამარ, ჩვენ თქვენი ქალბატონასმაც რაღაც ასე ვთქვათ არა ინფორმაცია ზუსტი და სწორი მაქვს, გადაუმოწმებელი ინფორმაციით მე არ მოვიდოდი. იცით რა, ზუსტად არაკოორდინირებული მუშაობისა, არაკომპეტენტურობისა, უპასუხისმგებლობის ბრალი იყო ის, რომ საკმაოდ დიდი თანხა დაიხარჯა საახალწლო ღონისძიებაზე და 30 კაციც კი არ ესწრებოდა იმ ღონისძიებაზე. ძალიან გულდასაწყვეტი იყო, რომ მინისტრის მოადგილე გამოვიდა და მოსახლეობას გადააბრალა, რომ შესაბამისი თურმე ფეხსაცმელი არ ქონია, რომ ვერ მოვიდა ღონისძიებაზე. კიდევ გიმეორებთ, თუ გვინდა რომ საქმე წინ წავიდეს, აუცილებლად უნდა გქონდეთ კოორდინაცია და ურთიერთშეთანხმებული მუშაობა. აშკარად იკვეთება
ჩვენი მხრიდანაც, ზარებიდანაც ხომ ხედავთ, აი ჩვენი მოსახლეობაც იგივე საფიქსირებს, რომ თქვენ ამბობთ, დაურეკეთ, მივწერეთ, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, მოსახლეობისთვის მნიშვნელოვანია საქმე გაკეთდეს, თორე რამდენი ზარი ვისთან გაუშვით, რამდენი ფურცელი დაიხარჯა, აბსოლუტურად არავის არ აინტერესებს. მე წეგან დავიწყე საუბარი ბუკლეტებზე. ერთხელ რომ სტუმარი ჩამოვა, მეორეჯერ მაშინ ჩამოვა თუ მას სიახლე შესთავაზებ. აგერ არის ბუკლეტი, თქვენი გამოცემული ბუკლეტი. მაჩვენეთ 2012 წლის შემდეგ რა გაკეთდა რეგიონში. რა სიახლეა, რატომ უნდა ჩამოვიდეს სტუმარი მეორეჯერ, მესამეჯერ აჭარაში და ზოგადად ჩვენი რეგიონი განსაკუთრებულია, რატომ იზიდავს? იმიტომ რომ თისა და ზღვის ეს ჩვენი ბუნებრივი კლიმატი იზიდავს პირველ რიგში გოდერძი, გომარდული, მოუწესრიგებელი, განადგურებული, გაჩანოგებულია. დავიწყოთ იმით, რა სიახლეა 2012 წლის შეწორებელი, აგერ არის ყველაფერი გვინის ახალი ავიაკომპანია, რომელიც ბათუმის მიმართულებით იწყებს ფრენას. ჯამში ეს არის 23, ასე ვთქვათ, მიმართულება, რომელიც ბათუმში შემოვა, რაც უპრეცედენტო რიცხვი. ეს რას ნიშნავს, რომ ტურისტების ნაკადი იზრდება, აქამდე თუ არ ყოფილა და ახალი ავიაკომპანია ემატება და პლუს კიდევ სამიზნე ქვეყნებიც ემატება, ეს რას ნიშნავს, რომ ტურისტების რიცხვი იზრდება. რაც შეეხება, რას ვახვედრებთ აქ ტურისტებს სიახლეს. ეს გახლავთ. შეიძლება ქალბატონ მაყურებელი არ იქნება, იმიტომ რომ მოусმინოთ მაყურებელს და იმიტომ რომ ბევრი სიახლე არის. მაყურებელს მოусმინოთ. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? გისმენთ? ხო? გისმენთ, გვესმის თქვენ. მოგესალმებით. წლების განმავლობაში მე პირადად მოღვაწეობ ტურიზმის სფეროში და მინდა გითხრათ, რომ ტურიზმის დეპარტამენტის საქმიანობა დადებითად ფასდება არა მარტო საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ იმ ქვეყნებში, სადაც ტურიზმის დეპარტამენტი აკეთებს რეკლამას. მეც პირადად ხშირად მიწევს საზღვარგარეთ ყოფნა და შემიძლია გითხრათ, რომ ყოველი ფეხის ნაბიჯზე გვხვდებათ ბათუმისა და აჭარის რეკლამა, ასევე ის ბროშურები, რომელზეც არის ახლა საუბარი ხშირად გამოფენებზე, ტურისტულ გამოფენებზე არის წარმოდგენილი და ამ ყველაფრის შედეგი არის ზუსტად ამ საქმიანობის შედეგი, ამ კამპანიების შედეგი, ის გაზრდილი ტურისტების რაოდენობა, რომელიც ყავს რეგიონში. ასე რომ ესე თალსახად ვერ ვიტყვით, რომ პრობლემა არის იგივე ვიდეო რგოლები, მე როგორც ვიცი, უახლოეს მომავალში ტურიზმის დეპარტამენტს ექნება ძალიან მაღალი დონის ვიდეო რგოლები, ასევე ის რაც აქამდე იყო ხშირად ტრიალებდა ტელევიზიებსა და სხვადასხვა წამყვან საიტებზე, კეთდებოდა სიუჟეტები და არაერთი ჟურნალისტი ყოლია რეგიონს სტუმრად. ასე რომ ჩვენი ქალაქი დატვირთულია ტურისტებით? დატვირთულია ტურისტებით, მე შემიძლია გითხრათ და ხედავთ, რომ გასულ ყოველ წელს უფრო და უფრო მეტი ტურისტი. მაშინ რატომ არის ჩვენი მოსახლეობა უკმაყოფილო? სირდება. რატომ არის უკმაყოფილო ჩვენი მოსახლეობა? ყველა ჯერზე, ყველა შეხვედრაზე. ჩვენ არ ვამბობთ, რომ ყველა პრობლემა რეგიონში მოგვარებული არის, მაგრამ ძალიან ბევრი პრობლემა გვარდება. და ყველა უწყება და ცდილობს, რომ ეს პრობლემები მოაგვაროს, რაც შეიძლება სწრაფად. გასაგებია თქვენი პოზიცია, მადლობა ზარისთვის. ბატონ თემურ, თქვენ რამდენად როგორ მიგაჩნიათ, რამდენად საკმარისია ეს ვიდეო რგოლები, ბუკლეტები და რამდენად კარგად მუშაობს ამ მხრივ ტურიზმის დეპარტამენტი? ეხლა მე შეკითხვა დაისვა ერთ-ერთი მაყურებლის მიერ, თუ შეიძლება ჩემი მოსაზრება უნდა თქვა, იქ მაყურებელი ამბობს, რომ ესე იგი ეგვიპტეში და ანტალიაში უფრო იაფიჯდება დასვენება, ვიდრე ქალაქ ბათუმში. ეს საქმე იმაშია, რომ აქაც მოქმედებს რაღაც მაგიური ძალა, ესე იგი იმ კომპანიებისა, რომლებიც ეპატიჟებიან ეგვიპტეში და ანტალიაში ჩვენს მოქალაქეებს. თუ ჩვენ გავაკეთებთ კალკულაციას, ნორმალურად კალკულაცია გავაკეთოთ, თავისი თვითღირებულების განშევით აღმოჩნდება, რომ ეს სულაც არ არის იაფი. აქ არის ტრანსპორტი, გადასვლა, გადმოფრენა, ადგილზე ცხოვრება, იქ დანახარჯები და ეს ისეთ ციფრს მიაღწევს, რომ ნამდვილად ბათუმში იმაზე იაფად შეიძლება დასვენება, ვიდრე ანტალიაში და ეგვიპტეში. თუმცა სანახაობრივად რამდენად უკეთესია ბათუმი? სანახაობრივად ეხლა თუ ჩვენ მე ამით პროპაგანდას არ გავაკეთებ იმის, რომ ჩვენ საზღვარგარეთ არ უნდა წავიდეთ, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში უნდა შემომყვან ტურიზმზე უნდა
ვიმუშაოთ ჩვენ. ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის ვალუტა, ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის შემოსავალი. ჩვენ შიდა ტურიზმის განვითარებაზე უნდა ვიზრუნოთ. ვინაიდან ჩვენი ბიუჯეტი გაიზარდოს, ჩვენი ეკონომიკა გაიზარდოს. ბატონ თემი, პრომოუშენზეც გითხარით, შეძლებს დაგვარად მოკლედ, რამდენად კარგად აკეთებს ეწევა სარეკლამო კამპანიას. პრომოუშენზე მე მინდა გითხრათ, რომ ნაკლებობა ნამდვილად არ არის, მაგრამ სიახლეების ნაკლებობა შეიძლება შეინიშნებოდეს იმ კუთხით, რომ მაგალითად სამიზნე ქვეყნები მართალია დაემატა, მაგრამ უფრო კარგი იქნება დაუმატოთ ის ქვეყნები, საიდანაც ჩამოდის ბევრი მნახველი. მე მხედველობაში მაქვს ახლო აღმოსავლეთის ქვეყნები, აი მაგალითად თუ ავიღებთ კუვეიტი. ჩვენ კუვეიტში მე მგონი ჩვენი სამიზნე ქვეყანა არ არის კუვეიტი და არც არასდროს არ მოგვიხდენია კუვეიტში ჩვენი ავტონომიური რესპუბლიკის და ზოგადად საქართველოს პრომოუშენი. ვინაიდან მე ვიცი, რომ სასტუმრო რედისონში კუვეიტიდან ჩამოდის, ოჯახებით ჩამოდიან. თუ მოდის მაგალითად დედა, მამა, მას მოყვება შვილი, ძმა, ძმისშვილი, იქ არის კიდე სხვა ნათესავები, ამიტომ ჩვენ კარგი იქნება თუ კუვეიტზე და ასეთ დიდ ქვეყნებზე გავაკეთებთ აქციას. გავაცემინოთ პასუხი. მოკლედ რომ არ გაგვინაწყენდეთ დააგროვილ კითხვებზე გაგვეცით პასუხი ერთდროულად პრომოუშენზე, ტურისტის სიმცირეზე თუ სიმრავლეზე და ფასებზე აუცილებლად. კი ბატონო, დავიწყებ ფასებით, რაც იყო ნათქვამი. მინდა აღვნიშნო, რომ ის ქვეყნები, რომელიც მაყურებელმა თქვა, ეს ეგვიპტე, თურქეთი, ტურიზმის განვითარების მრავალი ათეული წლის ისტორია გააჩნიათ ამ ქვეყნებს, სამწუხაროდ ჩვენ ახალგაზრდა ვართ ამ კუთხით და კონკურენციის მომენტი, როგორც არის თქვათ თურქეთში სექტორებს შორის, სასტუმროებს შორის, ეგვიპტე ჩვენთან ის უკვე ასე ვთქვათ საწყის ეტაპზეა და ვითარდება. შესაბამისად ჩვენ ნამდვილად არ აგვაქვს იმის ფუფუნება, რაც ეგვიპტეს და რაც თურქეთს აქვს. თუმცა დადებითი ტენდენციები ის სასტუმროები, რომელიც 2017 წელს მაგალითად 4 ახალი სასტუმრო შეიქმნა, ეს გახლავთ ვინდჰემის საერთაშორისო ბრენდი, ასე ვთქვათ და Sky Tower-ი და 2 ასე ვთქვათ მცირე ზომის ქართული სასტუმრო. ფასებთან დაკავშირებით რა შეგიძლია თქვათ, რამდენი შეგიძლია ჩაერიოთ და თქვენ ალბათ იცით რომ ამას ბაზარი არეგულირებს სახელმწიფოს ამის მიმართ აქვს ძალიან ლიბერალური მიდგომა და ტურიზმის განვითარებისთვის ეს აუცილებელია რომ ლიბერალური მიდგომა იყოს, თუმცა რაღაც მომენტში შემდგომ უკვე რეგულაციების დაწესებაც აუცილებელი ხდება და ამისთვისაც ჩვენი სექტორი უკვე მზად არის და ამისთვის მომწიფებულია. ჩვენ ერთადერთი შეგვიძლია მომსახურების ხარისხის კუთხით ვიმუშაოთ და ჩვენი პროექტი რეკომენდებულია ტურიზმის დეპარტამენტის მიერ, რომელიც საიმიჯო გახლავთ და ამას გარდა ის მინიმალური სტანდარტები, რომელიც ამ პროექტით არის გათვალისწინებული იმ სასტუმროებში დაცული ხდება, რაც კონკურენტულ უნარიანობას ამაღლებს. ეხლა რაც შეეხება ეს გახლავთ ერთ-ერთი მთავარი სიახლე, რომელიც აქამდე არ ყოფილა რეკომენდებულია ტურიზმის დეპარტამენტის მიერ სასტუმროებისთვის, რესტორნებისთვის და გიდებისათვის და 62 ობიექტი უკვე აჭარაში გაერთიანებული არის აი ამ ნიშნის ქვეშ და აი ეს დამღა, რომელიც თქვენ ალბათ იცით, აი ამ ბუკლეტებში შეგხვდებოდათ, თუ კი აქვს ეს ობიექტი, ეს ნიშნავს, რომ უსაფრთხოების საკითხები მინიმალურ დონეზე მაინც არის დაცული და სურსათისმმლებლობა სანიტარული უსაფრთხოება. რამდენი არის ასეთი ობიექტი? 62, 36 განთავსების რეგიონის მასშტაბით. 36 რეგიონის მასშტაბით სასტუმრო და 26 რესტორანი. მიმდინარეობს ხელახალი რეგისტრაცია, 22 ობიექტი ჯერ კიდევ ეხა პროცესში არის, თუმცა შესაძლოა ეს რიცხვი გაიზარდოს ამას გაიზრდება, იმიტომ რომ 106 ობიექტი დარეგისტრირდა წლის განმავლობაში და მხოლოდ 62-მა მიიღო ხარისხის ნიშანი. ხაბატონ თამა, რამე რო არ გამოგჩეს, ახალი რა არისო, გკითხათ. აი 2012 წლის შემდეგ რა თავაზობთ? მაყურებელი საკმაოდ ჩახედული აღმოჩნდა, ჩვენი ახალი კლიპი მართლაც იქნება, თვის ბოლოს ჩვენ 4 ახალი საიმიჯო კლიპი გვექნება, თუმცა 40 ქალაქში მიმდინარე 16 ქვეყნის 40 ქალაქში გაშლილია ჩვენი ასე ვთქვათ სარეკლამო კამპანია, ეს არის ბილბორდები, ეს არის ასე ვთქვათ სატელევიზიო რეკლამა, სხვადასხვა ბლოგერები და მინდა ვთქვა რომ ეს თანამედროვე ტექნოლოგიები, რაც Facebook-ს, YouTube-ს მოიცავს, ჩვენი რეკლამა აი ამათზეცაც არის ადაპტირებული. ჩამოყავს ინფოტურების ფარგლებში და პრესტურების ფარგლებში დაახლოებით 160-მდე ასე ვთქვათ ჟურნალისტი, რომლებმაც ფართოდ გააშუქეს ჩვენი მაღალმთიანი აჭარა აპირებული მეთოდები. რა თქმა უნდა და ეს არის მნიშვნელოვანი. ხაბატონ თამარ, აუცილებლად უნდა გკითხოთ, სიახლე არის ის, რომ ბავშვებს რას თავაზობთ განსაკუთრებულს. აი არის თქვათ ეს მეთოდი, რომ ანიმატორები ყავთ დიდ სასტუმროებს უცხოეთში არის ესე უამინდობში. აი ჩვენთან რა არის ამ ბავშვებს? იმისთვის რომ ოჯახით ჩამოხვიდე და ისვენო, თან კარგად დაისვენო და ბავშვის მოვლის და გართობის პრობლემა არ არსებობს. კი ბატონო, მე ტურიზმში ასე ვთქვათ გუშინ არ დამიწყია მუშაობა და დაახლოებით
2018 წლიდან ტურიზმის სფეროში ვმუშაობ და ბოლო 2007 წლიდან ერთ-ერთი სასტუმროს ასე ვთქვათ თანამშრომელი ვიყავი 5 ვარსკვლავიანის და ჩვენ იქ გქონდა აი ეს სერვისი და როგორც ვიცი აი ეს სერვისი ანიმატორების სერვისი ძალიან მოთხოვნადია მეცაც გეტყვით ის ადამიანები ჩემი მეგობრები რომელიც იქ მუშაობის პერიოდში გავიცანი და რომლებიც ეგვიპტეში დადიოდნენ ყოველწლიურად აი ამ ასე ვთქვათ სამუშაოსთვის წელს შარშან აღარ წასულან და აქ აჭარაში არიან დასაქმებულები რაც იმას ნიშნავს რომ ამ ასე ვთქვათ მომსახურებაზე მოთხოვნა გაზრდილია და მათი დასაქმება აქ ადგილზე საქართველოში ხდება. სასტუმროებში რამდენად არის ეს გათვალისწინებული თქვენი ინფორმაცია? კი ბატონო, სასტუმროები ქირაობენ ამ ადამიანებს და ისინი უკვე აღარ მიდიან ეგვიპტის სასტუმროებში, აქვე საქდებიან. რაც შეეხება ფრენებს და რაც შეეხება იმ 16 სამიზნე ქვეყანას, 4 არის, 6 არის აქედან ახალი. ეს გახავთ ბატონმა თეორემას სწორად აღნიშნა ტენდენცია არაბული ქვეყნების მიმართულებით. არაბეთის გაერთიანებული საემიროები, ირანი, ასე ვთქვათ, აი ეს მიმართულება არის საკმაოდ ესეთი პერსპექტიული ჩვენთვის. ამას ემატება ასევე მისი ლატვია და ესტონეთი და ამას ემატება გერმანია. ქუვეითზე ისაუბრობდა ბატონი. კი ბატონო, ქუვეითიც ჩვენთვის ახალია და ჩვენ რამდენიმე ესე ვთქვათ მცდელობები გქონდა აღმოსავლეთის სხვა ქვეყნების მიმართულებით, თუმცა ამ ეტაპისთვის როდესაც მოკვლევა ჩავატარეთ, აღმოჩნდა რომ აი ეხლა წელს და მომავალში ვთქვათ 2018-ში ეს შეიძლება იყოს ესე ვთქვათ რთული ამ ბაზარზე გაჭრა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამაზე უარს ვამბობთ. თუმცა მოსამზადებელი სამუშაოები დაწყებულია. ეს მოსამზადებელი სამუშაოებს მე გულისხმობ BBC-ს, MBC-ს და Euronews, რომელიც არაბულ ქვეყნებზე მაუწყებლობენ და ჩვენ მათთან გვაქვს უკვე მოლაპარაკებების დასკვნით ეტაპზე ვართ გადასული, რომ ჩვენი საიმიჯო კლიპები გავიდეს აი ამ ქვეყნებში და ეს ნიშნავს, რომ არაბული ქვეყნების ესე თქვით მაყურებელი იხილავს ჩვენს აი ამ საიმიჯო კლიპებს და შესაბამისად ტურისტების რაოდენობა რომელიც გასულ წელს 800,500-ზე ცოტა მეტი იყო და აქედან ნახევარი ესე თქვათ შიდა ტურიზმზე მოდიოდა ნახევარი ასე თქვათ გარედან შემოსულ ტურიზმზე მოდიოდა და მე მინდა აღვნიშნო რომ ეს არის მხოლოდ რეგისტრირებულ სექტორში ჩატარებული კვლევის შედეგად რომელიც 53% არის ჩვენი ასე თქვათ თლიანი ტურისტების რაოდენობისა აი აქედან მიღებული ინფორმაციით ჩვენ შეგვიძლია ეს ციფრი ვთქვა თუმცა 53%-ის მიღმა არის კიდევ ძალიან ბევრი პროცენტი 100-მდე და დარწმუნებული ვარ რომ ეს ციფრი უფრო მეტი არის ერთჯერ უფრო მეტი არის. შესაბამისად, მე ციფრებთან დაკავშირებით ყოველ წელიწადს არის რაღაცა სხვადასხვა მოსაზრება განსხვავებული. თუმცა წელს ჩვენ წელს დავიწყეთ რეგისტრირებული, ეს სიახლეა რეგისტრირებული და არარეგისტრირებული სექტორის კვლევა, რომელიც წარმატებით მიმდინარეობს და მონაცემები ნაციონალური მოძრაობის მხრიდან რეგულარულად არის მოთხოვნილი და ჩვენ ვაწოდებთ ხოლმე ქალბატონი ასმათი დამეთანხმება და ეს ციფრები, რომელიც ჩვენ მოგაწოდეთ ქალბატონო ასმათ, სულ სხვა რეალობას ასახავს და არა იმას რომ რეგიონში არის კლება. ეს ნამდვილად ასე არ არის. ქალბატონო ასმათ, ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ, იმიტომ რომ უკვე გადავაჭარბეთ საეთერო დროს. რა ძირითადი ხელშემსრელი პირობებია იმისათვის, რომ იდეალურთან მიახლოებული მომსახურების სფერო შევთავაზოთ ტურისტად? იდეალურისგან ძალიან შორს ვარ ჯერჯერობით. და ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ ამ ქალაქში მეც ვცხოვრობ, თქვენ ცხოვრობთ და ჩვენი საერთო ინტერესია, რომ რაც შეიძლება მეტი ვიზიტორი ყავდეს, მეტი ჩამომსვლელი, მეტმა ოჯახმა იხეიროს, შემოსავალი ქონდეს და ასე შემდეგ. ეს რომ არ არის ასე, ჩვენ ყველანი ვხედავთ და თქვენი მაყურებელიც ამას ადასტურებს, ჩვენი მაყურებელიც, მათ მიერ შემოსული ზარებით. ძალიან მინდა თამარს დაუჯერო, მაგრამ იმ მასშტაბის ვიდეორგოლებზე ისაუბრეთ, იმ მასშტაბის რეკლამაზე ისაუბრეთ, რომ დღეს ალბათ ყველა ოჯახში უნდა იყოს შეიძლება ბევრი ჩამომსვლელი და სტუმარი, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, გულდასაწყვეტია, რომ ეს ასე არ არის. ჩვენ არ უნდა გამოგჩეს მთავარი ხიბლი ჩვენი რეგიონისა, მთის კურორტი, გომარდული, გოდერძი. გულდასაწყვეტია, რომ თუ ერთხელ ყოფილხართ თქვენ გომარდულში, არ შეიძლება სურვილი არ გაგიჩნდეს მეორეჯერ იქ ასვლისა. გაგჩენოდა ადრე. ეხლა გაჩანაგებული, გავერანებული, მოშლილი ინფრასტრუქტურა, იქ იყო ძალიან საინტერესო სიტუაცია დამსვენებლებისთვის. კოტეჯები იყო ჩადგმული, გამართული იყო ინფრასტრუქტურა, მომსახურებაც შესაბამისად, მოსახლეობამ სესხი გამოიტანა, რომ იქნებ როგორმე ეხეირა.
80%-ს რა თქმა უნდა ეს ბიზნესი ჩაუვარდა დღეს უამრავი მათგანი ტირის რომ ბანკის ვალი დარჩა და ასე შემდეგ ვის კისერზეა რა თქმა უნდა ხელისუფლების კისერზეა ეს ყველაფერი იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ არაკომპეტენტურობამ უპასუხისმგებლო დამოკიდებულებამ მეც ძალიან მინდა ხელისუფლების მხრიდან რომ დროულად არ მიექცა ყურადღება სათანადო ყურადღება იგივე გომარდულს და იგივე გოდერძს წლებია გოდერძზე მიმდინარეობს და ყოველ შემთხვევაში ესე აღღერებს ხელისუფლება რომ იგეგმება სასტუმროების მშენებლობა და ასე შემდეგ ნუ დაგვავიწყდება რომ ეს განსაკუთრებული ზონაა ჩვენი რეგიონისა იქ ხუთვარსკვლავიანი მრავალსართულიანი შენობების აშენება მე ნაკლებად რეალურად მიმაჩნია რა თქმა უნდა მაგრამ ის რაც გვაქვს თქვათ ქვემოთ გომარდულში რაც გვაქვს იმის აშენებამდე რაც გვაქვს იმაზე მოელოთ ეხლა ბავშვებზე ვისაუბრეთ და მართლა ძალიან გულდასაწყვეტია რომ ჩამოდის ოჯახები და მათ შვილებს არ აქვს გართობის საშუალება ძალიან გული დამწყდა რამდენიმე დღის წინ და გავიარე არტაგანის ტერიტორიაზე ნუ იქ საოცარი მდგომარეობაა თქვენ გახსოვთ ქვიშის სტადიონი ქონდა იქ ტურნირები ჩემპიონატები ტარდებოდა თუ ერთხელ მაინც გაივლით და გაივლის ჩვენი სტუმარი მარტო იქ რომ ჩაიაროს მეორეჯერ ჩამოსვლის სურვილი აღარ ამაზე არაერთი რეპორტაჟი ქონდა ჩვენ მასში და მერიამ გამოაცხადა რომ ტენდერი დასრულდა და სადაც დაიწყო ეხლა არ უნდა გამოცხადდეს ტენდერი უნდა გამოცხადდეს სექტემბერში ოქტომბერში რომ ამ დროისთვის უკვე ჩვენ მომზადებულები შევხვდეთ იმას ტურისტულ სეზონს წეგან თამარმა თემას გადაუხვია და მე ხვდები იმიტომ რომ მისთვის ეს და ზოგადად თამარს რა თქმა უნდა ეს არ ეხება ზოგადად მის სამსახურს და ამ ხელისუფლებას ეხება ის რომ უამრავი შეთავაზებული და დატოვებული პროექტი ვერ განხორციელდა არ გაკეთდა და აქ შემთხვევით კი არ წამოვიღე ეს ბუკლეტი და ნიშნის მოგებითაც არ ვლაპარაკობ იმიტომ რომ მე ძალიან მინდა რომ ყოველწლიურად ახალი სიახლე ბევრი საინტერესო რამ შევთავაზოთ მუზეუმი ახსენეთ ამაზეც მოსახლეობას რასაც ვერ თავაზობ სააგენტოსგან ჯერჯერობით პასუხს ვერ ვიღებთ, როდის იქნება ცვილის მუზეუმი, ვერც ბათუმის მუზეუმი, აქ მე მინდა აღვნიშნო, კონკრეტული პასუხი არ არსებობს, ამასთან დაკავშირებითაც ალბათ და გაჩანაგდა ეს ძალიან საინტერესო და ბატონ თემურთან უნდა გადავიდე, კითხვით ბატონ თემურ, მოკლედ რომ შევაფასოთ, რამდენად არის მოთხოვნა მთის კურორტებზე და საერთოდაც რა უნდა გაკეთდეს ამ მიმართულებით, თქვენი რეკომენდაცია. საერთოდ ზოგადად როცა საუბრობთ ტურიზმის განვითარებაზე აჭარაში, პირველ რიგში პრიორიტეტი უნდა იყოს საზღვაო დასვენება, ვინაიდან ტურისტი აჭარაში ჩამოდის საზღვაო დასვენებისათვის, გაკაშებისათვის, პლიაჟზე გასვლისათვის, მაგრამ არის დრო, დგება იმის დრო, როცა უკვე ტურისტს აღარ სურს, თქვათ, გარუჯვა და მას სურს რაღაც ახალი სიახლე მიიღოს. ეს სიახლე ზუსტად არის სამთო ტურიზმის განვითარება და აქ ზოგადად ჩვენ თუ სამთო ტურიზმს დავყოთ კატეგორიებად, ეს არის სასოფლო ტურიზმი, აგროტურიზმი, ეკოტურიზმი და ასე შემდეგ. ეხლა ტურიზმის დეპარტამენტმა მართალი გითხრათ, მრავალი ახალი მარშრუტი შემოიტანა, ამ მრავალ მარშრუტზე მე პირადად გეახილით, მე დავიწყებ მაგალითად ხიხანის მარშრუტიდან, რომელიც არის ძალიან საინტერესო მარშრუტი, მაგრამ ხიხანის ციხეზე ასასვლელი ეს არის დაახლოებით ტურიზმში საერთოდ არის კატეგორიები. პირველი კატეგორია, მეორე კატეგორია, მესამე კატეგორია. პირველი მწვანე ზოლია, მეორე ყვითელი ზოლია, მესამე წითელი ზოლია. ხიხანი განეკუთვნება მესამე წითელი ზოლის უკიდურეს მერვე კატეგორიას. ანუ მინდა ვთქვა, რომ ამის შემდეგ მოდის უკვე ალპინისტი. ანუ თუ თქვენ ხიხანზე ახვალთ, ესე იგი იმის შემდეგ თქვენ შეიძლება იყოთ ალპინისტის. მხედველობაში მაგ აუცილებლად უნდა მოწესრიგდეს ხიხანზე ასასვლელი ბილიკი. ეს არის კატასტროფული მდგომარეობა იქ ასვლა. ძალიან ძნელია ასვლა. ამავე დროს ხელისუფლებამ უკვე დროა იფიქროს, რომ ხიხანზე ან გავაკეთოთ საბაგირო გზა, ან ერთი მონორელსი. დღევანდელი ტექნიკა, დღევანდელი ტექნოლოგიები იძლევა ამის საშუალებას, უამრავი ტურისტი წავა ხიხანის ციხის დასაფლავებად, ეს არის არაჩვეულებრივი ადგილი. ამავე დროს იქ მიმდინარეობს აღდგენითი სამუშაოები და ცოტა იქ შეცდომებია აღდგენის სამუშაოებზე დაშვებული, ესე იგი გამაგრებით სამუშაოებზე ზემოდან არის ცემენტით გაკეთებული ეს დაფარულია ეს ისტორიული ნაგებობის ზედამხარები. გარდა ამისა, ჩვენ თავის დროზე ჩავსვით ტურისტულ მარშრუტს მახუცეთი ძალიან მოთხოვნადი მარშრუტია. იქ გვაქვს ჩვენ ეგ
ეგრეთ წოდებული ფოტოსტოპი გაკეთებული, ეს არის მთიანი აჭარა არის, ფოტოსტოპი კეთდება მდინარე აჭარისწყლისა და ჭოროხის შესართავთან. არაერთი თხოვნა, არაერთი მიმართვა, არაერთი, რა ვიცი, წერილიც კი მქონდა აჭარის უმაღლეს საბჭოში შეტანილი თავის დროზე, რომ ერთი პატარა აივანი გაკეთდეს, გადასახედი, ვინაიდან იქ მანქანები მაინც ჩერდება, იქნება ცოტა საშიში მდგომარეობა, გადასახედი აივანი გაკეთდეს, რომ ადამიანმა იქიდან გადახედოს და შეიგნოს ის პანორამა, რომელი პანორამაც არის თბილისში მტკვარისა და არაგვის შესართავი, რა თქმა უნდა, ის უფრო უკეთესია. ამავე დროს აუცილებელია, როცა ჩვენ სამთო მარშრუტებზე ვსაუბრობთ, აუცილებელია ვისაუბროთ ტურიზმის უსაფრთხოების შესახებ. უსაფრთხოებაზე პირველ რიგში აუცილებელია დაინერგოს გეოინფორმაციული სისტემების მოდული, ეგრეთ წოდებული GIS მოდული. ამ მოდულზე უკვე აღმოსავლეთ საქართველოში, კახეთში უკვე მიმდინარეობს მუშაობა, შეიძლება ამაზე აჭარაშიც დავიწყოთ მუშაობა, ვინაიდან თითოეული ტურისტი სად მოძრაობს, მეწყერსაშიშ ზონაში მოძრაობს, ფლორისგან, ფაუნისგან, პოლიტიკური ვითარებისგან, თქვა თუ სხვა საშიშროებისგან, სად რა მდგომარეობა, ტურისტი ამისგან უნდა იყოს დაცული, ამის საშუალებას იძლევა გეოინფორმაციული სისტემების დანერგვა. ამავე დროს ძალიან კარგი მარშრუტია მწვანე-ტბის მარშრუტი. ეს არის ულამაზესი მარშრუტი. ჩვენ მწვანე-ტბას რამდენიმე კუთხით შემოუვარეთ და რამდენიმე რაკურსით გადავიღეთ იქ სარეკლამო, ასე ვთქვათ, ფოტოები, მაგრამ რადგან 6 კილომეტრი ძალიან გადავაჭარბეთ დროს, უნდა დავასრულოთ. გზა მოსაწესრიგებელია და ეს სასწრაფოდ ადგილობრივმა ხელისუფლებამ ეს შიდაგზებს განეკუთვნება. თამარს აუცილებლად უნდა მივცეთ სიტყვის საშუალება. მე მინდოდა ერთს დავამატებ მხოლოდ მოკლედ შეიძლება ძალიან თამონამ ბევრი ისაუბრა რეკომენდებულია შესახებ. მე მიმაჩნია რომ რეკომენდებულია ეს არის საწყისი იმისა რომ აუცილებლად უნდა შემოვიდეს ნორმატიული აქტები. იგივე აი ყველა ადამიანს შეუძლია გახსნას ტურისტული სააგენტო. ადამიანი რომელიც ღებულობს ჯარდს, იმას არ შეიძლება რომ იმან გახსნას ტურისტული სააგენტო. რაღაც რეგულაცია, რაღაცი ნორმა უნდა შემოვიდეს. შემოდიან უცხოელი გიდები, ირანელი გიდები, თურქი გიდები ჩვენს ქვეყანაში ატარებენ ექსკურსიებს. არავითარი რეგულაცია არ არსებობს ამასთან დაკავშირებით. გასაგებია, ბატონ თემ უნდა დავასრულოთ. ნორმატიულ აქტებამდე კანონი უნდა იქნას მიღებული ახალი და ამ კანონში აუცილებლად უნდა ჩაიწეროს ეს ყოველდღიური. გასაგებია, მაცნე სტუდიიდან თემურ ზოიძე გვერდთვება და თამარ დასასრულისკენ მივდივართ. კარგია რომ აღამთიანი აჭარის თემით ვასრულებთ. მე სასიხარულო ინფორმაცია მაქვს 2015 წელი 2015-2015-თან შედარებით იყო 107%-ით მეტი ვიზიტორი აღამთიან აჭარაში, რაც იმას ნიშნავს, რომ იქ უფრო მეტი ტურისტი ავიდა და იმ სერვისებით, რა სერვისებითაც მათ ისარგებლეთ, ადგილობრივ მოსახლეობას გაუჩნდა უფრო მეტი ფული, ვიდრე ეს ქონდა 2015 წელს. რაც შეეხება 2017-ს, აქაც იმ მარშრუტების სიმრავლე, რომელიც წელს არის, ასე ვთქვათ, უკვე ჩაშვებული და მიმდინარეობს აქტიურად მისი მარკირება, გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ეს ციფრი ასევე იქნება შენარჩუნებული და გაზრდილი. მე მინდა აღვნიშნო მაჭახელას კულტურული მარშრუტი, მაჭახელას თოფის მარშრუტი, ბატონ თემური დამეთანხმება, ეს არის ძალიან საინტერესო მარშრუტი და ვიზიტორები არ, ასე ვთქვათ, წყდება და ყველა ჩვენი მარშრუტი აგებულია იმ პრინციპზე, რომ მარშრუტზე მოხდეს აუცილებლად განთავსების ობიექტი და კვების ობიექტი, რათა ტურისტს შეეძლოს გარდა იმ ღირსშესანიშნაობებისა, რომელსაც მარშრუტი ითვალისწინებს, ღამისთების საშუალებაც ჰქონდეს და კვების საშუალებაც ჰქონდეს. მინდა გამოვყო მახუნცეთის მიმართულებაც, რომელიც ასევე არის მნიშვნელოვანი და ვიცით, რომ იქ ინფრასტრუქტურა მოწესრიგდა და ეს ჩანჩქერის მიმდებარე ტერიტორია. კი ბატონო, ასევე ჩანჩქერის მიმდებარე ტერიტორია. აღარ გვაქვს დებატების დრო სამწუხაროდ ხალბატონ თამარ. უნდა დავასრულოთ. ახალი პროექტები, რომელიც მახუნცეთის ჩანჩქერზე იგეგმება, ასევე თქვენ ვიდეოსაც ნახავდით, ესე ვთქვათ, მოდელირებულს, რა იგეგმება და რა შეიძლება ჩვენ კიდევ 2018-19 წლებში ვიხილოთ. მე ასევე დავასრულებ იმას, რომ 207 ადამიანი, რომელიც ჩვენ ეხლა ერთი თვის წინ დავასრულეთ სატრენინგო, ასე ვთქვათ, სესია და გადავამზადეთ 151 განთავსების ობიექტი და 56 კვების ობიექტის თანამშრომელი მაღალმთიან აჭარაში ჩვენ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ იქ ტურიზმი იქნება უფრო მეტად განვითარებული, ამ ადამიანებს ჩვენ მინიმალური ცოდნა, მაგრამ საჭირო ცოდნა მივაწოდეთ და მათი მხრიდან არის საკმაოდ დიდი ჩართულობა, საკმაოდ დიდი мотиваცია, ეს мотиваცია არის ძალიან გადამდები და ჩვენც მოწოდებული ვართ, რომ უფრო და უფრო გავაძლიეროთ ჩვენი მუშაობა, რომ
არა მარტო ბათუმში და არა მარტო ქობულეთში და ასე თქვა საზღვაო ზოლში, არამედ ბათუმს გარეთ გავცდეთ ჩვენი ტურისტები გავიყვანოთ და ვაჩვენოთ ის ღირსშესანიშნაობები, რომელიც უხვად გასაგებია. მომავალში გეგმავთ ყველაფერს. უნდა დავასრულოთ დებატების დრო აღარ გვაქვს. ასეთი იყო 23 ივნისის საზოგადოებრივი პოზიცია. სტუმრებთან ერთად განვიხილეთ ტურისტული სეზონი და არსებული პრობლემები. ტრადიციულად სამშაბათს 22 საათზე შევხვდებით ერთმანეთს. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ. ნახვამდის.